კლაპი. ნუ იღე ბიჭო ეგ. ძალიან საინტერესო ტექნიკებს გასწავლით. აუ ეს რა соуსის კომბინაცია გავაკეთეთ. დედა! აბა, აუ, უარღადა. აუ, თანცო. ხო, ეს უნდა გააკეთოთ უეჭველი. მე მინდა კიდე რომ რაღაც საიდუმლო ვასწავლოთ ჩვენ მაყურებლებს. ავთო ერთად გაჩერდ. როგორ გეტყობა რომ გურული ხარ? დაარღვიეთ სტერეოტიპები. თქვენ როგორც გინდათ რანაირადაც გინდათ ისე უნდა გააკეთოთ. ბავშვებს დედის ძე როგორც უყვარს. ისე შეუყვარდება ადამიანებს. ვალა. მიყვა. უყვარს გამორჩეული ადამიანი. შევძმაგაც. მოამზადეთ ეს რეცეპტი. აუცილებლად. გაგვიმარჯოს. ეს ძალიან საყვარელი ჩემი მეგობარი და კოლეგა. ყველა გიცნობთ, მაგრამ წარმოვადგეთ მიშა ავსაჯანიშვილი. ხო და მე და მიშა დღეს ძალიან საინტერესო კერძს მოვამზადებთ. მიშა როგორც ხედავ აქ გრილით კი გემარიანჟე უკვე სანამ გადაღებას დავიწყეთ, ესა ვებერის ამერიკული ბრენდის გრილი არის. გრილში იყიდება, სხვათა შორის ძალიან ბევრი ხო არა? კი, და ძალიან ბევრი აქსესუარია და თანდათან მაგ აქსესუარებსაც გაჩვენებ. ეხლა შენ ისიც თქვი რა გავაკეთოთ. გეტყვი რას გავაკეთებთ და მაყურებლებს მინდა უთხრა რომ მიხარია რომ გრილი უნდა გავაკეთოთ, იმიტომ რომ ისეთი ამინდები დადგა უკვე გრილი ამინდები დადგა ზაფხულში არ მიყვარს გრილთან ტრიალი, იმიტომ რომ ძალიან ცხელა და ვერც მუღამს იჭერ ცხელი კერძის თვითონ გრილთან ტრიალიც. დღეს მე და ჩემი ერთ-ერთი საუკეთესო მეგობარი ამ სფეროში და შეფი ავთო მოვამზადებთ ღორის უმზეურ ნაწილს, იგივე pork bells მოვამზადებთ გრილში და ძალიან საინტერესო ტექნიკებს გასწავლით. ეს დავჩხლიტოთ ახლა. მიდი დაჩხლიტე შენ. მარილიც მოვაყაროთ მე ხო? კი ბატონო. და აქ მნიშვნელოვანი არის რომ ხორცამდე არ ჩახვიდე, მოკლედ კანსა და ცხიმს შორის 1 მილიმეტრი რომ უბრალოდ ფორები გაიხსნას გარეკანის და ცხიმა დაიწყოს ამოსვლა, მიეხმაროს და ბოლოში მივიღოთ ქრის კნატუნა, იგივე ქრისპი კანი. გვაქვს აქ სხვათა შორის სხვადასხვა სანელებლები, რომელიც გრილშივე იყიდება, სხვათა შორის უკვე დავაგემოვნო და ძალიან გემრიელი იყო და კნაწუნაზე და პირი რო გამოგვიდეს, აუცილებლად გამოვიყენებთ ლუპარკის კარაქს. პარალელურად გავაკეთებთ გრილზევე მომზადებული ბოსტნეული соуს და გრილზევე მომზადებული კარტოფილის გარნირს დიჯონის დოგვით და ზუსტად ჩვენი სანელებლები. ხო, პრინციპში მე რაც უნდა გამეკეთებინა, შენ კი მოყევი ყველა ინგრედიენტი, ჩამოთვალე ერთადერთ ბოსტნეულსაც ჩამოთვლი, რომ იქნება პომიდორი, ბულგარული, ხახვი, ცოტა ნიორი. იცი როგორ პომიდორი და ბულგარული და ხახვი გრილში იქნება და ცოცხლად მერე დავამატებთ გრილში ნაყიდ ძალიან მაგარ სანელებლებს, ნიორს, ცოცხალ ქინძს, იქ გვაქვს კამის ბოლქვები და ძალიან საინტერესო იქნება და გამეხარდა რომ დამახვედრე, კაი ბიჭი ხარ და პარალელურად კარტოფილებსაც გამოვაცხობთ. მე მინდა კიდე რომ რაღაც საიდუმლო ვასწავლოთ ჩვენ მაყურებლებს, შეიძლება საიდუმლო არც არის. ჩვენ მეგობრებო შეგვიძლია რომ თუ წინაღამით ვამზადებთ 2%-იან მარილიან ხსნარში, ეს არის ლიტრა წყალზე 20 გრამი მარილი აღებული, გახსნილი ერთმანეთში და შეგვიძლია ჩავდოთ 24 საათის განმავლობაში ის სათანადო სითხეს და სათანადო მარილიანობას შეიწოვს, მაგრამ ეხლა რახან ვართ გადაღების პროცესში, ამიტომ სწრაფი მეთოდი მოვიფიქრეთ. აბა, აჩვენ რომ მალავდი შპრიცი. სხვათა შორის მეგობრებო, შეგვიძლია პარალელურად შპრიცით ხორცში არა მხოლოდ მარილიანი ხსნარები შეგვიძლია, მაგალითად კურდღლის ბარკალში და ისეთ მშრალ ხორცებში, მაგალითად როგორიც არის ინდაურის ფილე, შეგვიძლია შეუშვათ გამდნარი ცხიმები, იგივე კარაქი შეგვიძლია შეუშვათ და მომზადების დროს გარეკანი, როდესაც უკვე შეიკრება, ეს ცხიმები შიგნით რჩება და გამოდის ფანტასტიკური მზა კერძი. სანამ შენ მაგას გახსნი კარტოფილებს, კი ბატონო, კარტოფილს მოგეხსენებათ. უფრო მეტი დრო შეიძლება. აბა შუა ხო არ გაჭრი? ნახე, ახლა დანებით უნდა ვიმარიაჟო. ვა, რა დანები გაქვს შევამჩნიო. ბრაზილიური, სხვათა შორისაც გრილში იყიდება.
ბრავო მაგარ. და მართლა კაი მოსახმარია. ეხა მიშამ რაც შეუშვა მარილიანე წყალი, სხვა დატვირთვა აქვს მიშამ ილაპარაკა და ზემოდან ეხა მარილს რასაც დავაყრით, ის გვეხმარება, რომ ყანსა და ხორცორის ცხიმი რაც არის, ის მაქსიმალურად ამოიწოვოს და ამოაშროს, ასე ვთქვათ. თუმცა იმ მარილს მე გადავფრიკავთ და გადავყრით, ასე ვთქვათ. გახურებული არის ტაფა გრილი აქ. ფანტასტიკური გრილი არის, საოცარი. აი ხმებით გაუშვა და უხვად მარილი. მარილიც და ნუ ის კარაქი მე გადაუსვათ რა ის სკანი მოვიღოთ ეს ცოტა ხანი. კი. ძირი გამოუცხო შედარებით და მე ეს გადავყაროთ და უკვე მარილები გაუშვათ. შეგვიძლია ბოსტნეულის გადმოვდგავ და შემოულაგოთ აქეთიქით. მიდი. წანილეთ მაგაშორე. ხო. იმიანად რა ქვია? ყველაფრიანა. უნდა ვაკონტროლოთ მე. ესე წამოვიღე, ვიცოდი რომ გაგიხარდებოდა. სხვათა შორის რო იცოდე ამას ბევრი იყენებს соусებში, როგორც გურიაში იყენებენ ყვითელი ყვავილის მწვანეს და მიხარია ადამიანები მიყვებიან ამ ყველაფერს. პომიდორი გვაქვს, ბულგარული გვაქვს. მოდი ხახვი დავდოთ. თავის კანიანად არ არის პრობლემა. ბოლქვიც, კამის ბოლქვი შეიძლება. არის საშუალო. რა სურათი აქვს ხო გადაიღე. საოცრება, მოდი სიცხარეს გამო. ციცაკაც გვაქვს? მივცე სიცხარეს. მოუხდება. მოდი ერთ სტაფილოც ვცადოთ რა იცი რა იქნება ჩვენ ხო ისეთი შინაურული მეგობრული. კი, ამას რახან გარჩეული, ამას მოუწყე, იცი რატო რომ ეს არომატები დატრიალდეს, როდესაც დავაფარებთ ჩვენ. ამ კარტოფილს ზემოდან მოდი ეხლა ლუპარტის გადავსვა. ნახე რა ლოჯის დონე. კაი, მოდი მაშინ მაგაში დავაფაროთ ჯერ ეს. ხო. რომ ტემპერატურა მაიწიოს, იმიტომ რომ დაწეული გქონდა ჩვენ. სხვათა შორის, აი ამ კარაქზე შემიძლია ბევრი ვილაპარაკო, ოღონდ ხო, აი გადაზრია გეუბნები. და აი მარილიანი მიყვარს რაღაც პურზე უსმევთ ხოლმე. იცი რომ მარილიანიცაა? კი. მაგარი. მანამ ესენი იწვება და პროცესები მიმდინარეობს. ჩვენ დავჭრათ ქინძი, ცოცხალი წითელი ხახვი და გავემზადოთ ბოსტნეული, რომ მე დრო აღარ დავკარგოთ, რომ ბოსტნეული. კი, სწორია. პატარა ჯამში მწვანილებს ჩავყრით და დიჩი ხავს. არა, ერთად ჩავყარო. მაშინა ეს ბოული კი ბატონო. ავთო, შენ რაღაცა შენ დაჭრის მეთოდი გაქვს თუ არა, არ ვიცი. ყველამ ვიცით, რომ დაჭრის მეთოდი გვაქვს ესეთი. აი ბავშვობიდან ახლა კულინარია მიყვარდა ხოლმე და ჩემი ყველაზე წვრილად და კარგად ცერად. აი ამიტომ მეგობრებო, როგორც გამოგდის დაჭრა, ისე უნდა დაჭრათ. ანუ საერთოდ არ ესეც შეგვიძლია რომ დავჭრათ, მაგრამ ბავშვობიდან მიყვარს ესე ცერა დაჭრა არც და უფრო ბევრად თხლად გამომდის. ასე რომ დაარღვიეთ სტერეოტიპები. თქვენ როგორც გინდათ, რანაირადაც გინდათ, ისე უნდა გააკეთოთ. ინდივიდუალიზმი არის ყველაზე მნიშვნელოვანი რაღაცა. სხვათა შორის ბევრჯერ მithქვამს, რომ ადრე აი რაღაცა კერძი უნდა აი ჩახოხბილი უნდა იყოს აი ესეთი. ხო და აღარ ეგ ჩარჩოები დაიღო. აღარ არის ვითო? მაინც არის რაღაცა იმაზე ვკითხულობ ხოლმე. რაღაცა ხო ძალიან ბევრი ადამიანი რაღაცას აკეთებს და წერენ ხოლმე რომ ესე არ უნდა, რატო არ უნდა, ვინ დაადგინა, ჯერ ვიღაცამ თავისი ოჯახის რეცეპტი გააკეთა, ბებიამისი აკეთებდა ისე და ბებიამისის ბებია და ვიღაცა შემოდის და კომენტარს გიწერს რომ ის არის რა ქვია ესე უნდა და იქნებ ისე უნდა როგორც ისაკეთებდა. ხო და ნელ-ნელა გამოვდივართ მაგ ხო და ეგეთი პროტესტები მაგ ხოლმე. მაგალითად ჭარხლის ფხალს რო ვაკეთებ, ლიმონის ცედრას ურევ, ხალხი გიждდება. აჰა. ქალბატონებო, ცადეთ ლიმონის ცედრით. ჭარხლის ფხალი და ისპანის ფხალი. და აი ეს ნიორებიც რო ჩაუყარე, შეგიძლია ახლა კარაქი გემოები რო გაიხსნას, ცოტა დაიწვას რა ეს კარაქი და გადაუსვო კარტოფილს. კარტოფილს შეგიძლია. ახლა ბოსტნეულს რო ვაკეთებ თამაში გარნირისთვის და соусისთვის, ეს არა მხოლოდ მზადდება, არამედ გრილში თავის არომატებს გამოყოფს, რომელი არომატებიც ხორცთან ერთად კომბინაციაში ძალიან საინტერესო იქნება. ყველას გვახსოვს, რა ვინმეს თუ აქვს შემორჩენილი
უხსოვარი დოის თუჯის ქვაბი დღემდე ვიყენებთ, იმიტომ რომ 100 წელზე მეტი მაინც აქვს სიცოცხლიანობა, ვარგისი არის. ნუ ყველაზე მაგარია ეხლა ვთანხმდებით. და აი შენ მითხარი მე რო ის რაღაცა ისეთი არ გამომივიდეს, რომელში უფრო გირჩევნია მომზადება თუჯის ჭურჭელში თუ ჩვეულებრივში. სხვათა შორის ნუ დედაჩემის ბებიაჩემის რო ამზადებდა მერე შემოვიდა თანამედროვეობაში ესენი, მაგრამ დღეს უკვე ყველანი დავეშვით ღრუბლებიდან ქვემოთ და ვაანალიზებთ, რომ თუჯის ჭურჭელზე ჯამრთელი კი ბატონო. არაფერი არ არის. ყველაზე მნიშვნელოვანი გამძლეობის პარალელურად ჯამრთელობისთვის ყველაზე მნიშვნელოვანი არის, იმიტომ რომ ალუმინის ქვაბში ფაქტიურად არაფერს აღარ ვამზადებთ. ნუ ეხლა შეიძლება ნიკელირებულში კიდე შეიძლება და ადრე რო იყო ეხლა ალუმინის ქვაბი, საერთოდ არაფერს არ ვამზადებთ ჩვენ. იშა მეგონი ბოსტნეულები სოუსისთვის გამზადებული ბოსტნეულები მზად არის, იმიტომ რომ ძალიან არ გვინდა კარტოფილები დავტოვოთ. ყველაფერი მზად არის. კაი ხა მარილი გადავფერდ. მოდი, ამოვიღებ შენ და მოდი. მაგმარილმა თავის საქმე უკვე ზედაპირის გააკეთა. მოჭიმა როგორც კი ბატონო. დამით მიდი. ეს არის მეგობრებო, ჩვენი რჩევა, ჩვენი ვერსია, როგორ შეგიძლიათ გააკეთოთ, თქვენ შეგიძლიათ როგორც აკეთებდით, ისედაც გააკეთოთ. всё, მზად არის ეს. ბევრი მხდება ქუჩაში. ხო. და მეუნევა რომ რაღაც ინსპირაციის წყარო არისო, რო გიყურებ ვიდეოებზე და იმიტომ რომ ტესტავთო და ძალიან კარგი გამოდისო. ეგეთ თქვენს მე არ ვიგონებ. კარაქისთვის სად არის ეს? ეს აიღე. ჩამოვდებ. ველოსიპედს ვეღარავინ ვეღარ გამოვიგონებთ, მაგრამ თუმცა ველოსიპედზე კატაობა სხვადასხვა მეთოდით შეიძლება, სწორი ხარ. აჰა, ლურპაკის კარაქი ხა ამას ისე გამოიღე ეს დამწვარი ნიორი, მაგითაც რაღაც დიდებულად მოუხდება ეგ. ჩავატკაცუნოთ ეგ უბრაწული ფერმენტირებული შავი ნიორი ხა. ეგრევე ჩაიჭვიტება მიშა ეს ერთი დანის შეხება უნდა. ძალიან კაი რამეა. და აი ხა ეს ჩავჩეხოთ. როგორც შეგვიძლია დავაბლენდეროთ, მაგრამ როდესაც დაბლენდერების დროს ბოსტნეულში მწვანეც ვამატებთ, ცოტა ფერსიცლოს, ამიტომ ჩვენ წვრილად ჩავჭრით. სტრუქტურაც ჩვენ გრილის ამბებს არ მოუხდება ხა დაბლენდერება რა და ისე სწორი. მამა პაპურა გემრიელად ჩავკეპავთ. თან მხოლოდ ჩვენ უნდა ვჭამოთ და ჩვენმა მეგობარმა გადამღებმა ჯგუფებმა და ხელთათმანები არ გვჭირდება ეხლა. არა ხო? კი. რა დიდებულება. ხედა? რა დიდებული რამეა, ბიჭო. და მოყევი რა შვები შენ? ვიცი რაღაც პროექტები. ხო. სხვადასხვა ქვეყნებში დინერები და აი, კაია. მაგიმაზე. შენ ჭკუაზე ხარ, შენ გემოზე ხარ? ხო რა. კაია, თან შენ საყვარელ საქმეს რო აკეთებ, თან მოგზაურ. ნამდვილად. ინსპირაციაც ხო მოდის უცხოეთ. მოგზაურობიდან აუცილებლად რა. რაღაცა პერიოდში დავამოღამე, რომ ყველაზე დიდი ინსპირაცია არის მაინც მოგზაურობა. კი. ამთო გავიდა, მე მგონი 40 წუთიც. ჩვენ მანამ პოსტი დედა. აბა, აუ, ხუარღადა. აუ. ორა, კარტოფილების ნახე რა ლამაზად. აუ, ძალიან საოცრება. ძალიან. ბრავო ჩვენ. ამთო ბრავო. კი. აი კიდე ცოტა დაველოდო, კიდე უნაში. მანამდე ესენი იმოსქნა. კი, პომიდორი. და მანამდე რა ვიფიქრე, იცი, რომ კიდე მეთქი რახან შანსი მაქვს და მოვხდი აქ.
ყაბაკები დავინახე აქ და ცოცხალი ყაბაკის სალატს გავაკეთებ, იმიტომ რომ მაინც ქართველების უმრავლესობა ყაბაკს ამზადებს ზეთში და ასე შემდეგ. ხო შეიძლება რომ გავაკეთო? რა თქმა უნდა. აგერ შენთან სახეხი ვნახე, ესეთ ფრეშს, რომელიც უცებ წყალში. ფათაშოეს ესაა მიშას საყვარელი სახეხი, რომ იცოდეთ. ეს მართლა მიყვარს და გამისწორდა რომ გქონდა შენ. კორეული სახეხი ქვია ამას და მიშა მე ამ წვენს არ დავკარგავ. უი არა, ეგ წვენი ძალიან მნიშვნელოვანი რაღაცაა ეხლა. ამას ეხლა მოვაყრით მარილს ავთო. რო წვენი გამოუშვას? წვენი ანუ ისე დარბილდეს რა და გახდეს ისეთი და წკაპ. ცოტა მოტკბილობოსტნეულია და როგორც ყველამ ვიცით ძალიან უხდება მილიგემოები ზოგადად ღორის ხორცს. ო მიშა, ჩაიოტი გაგისინჯავს? ჩაიოტი კი. როგორ გეტყობა რომ გურული ხარ? ეხა ყაბაღზე გამახსენდა უცებ. კი, მაგის ოჯახიდან არის, ხო? კაი რამეა და მოყავთ თუ რამდენიმე ოჯახშია შემორჩენილი ეგე? ჩვენთან ეხა სოფელში ეზოში არის, მაგრამ გავრცელებული რამდენად და მოგატყუებთ, ხო ვიცით ხო? ეხლა ეს ნიორი, რომელიც გქონდა რა კარგი არის შავი ნიორისგან გაკეთებული соуსი. ნიორისგან ბევრი ძალიან კარგი რამე შეიძლება გავაკეთოთ. აუ ეს რა соуსის კომბინაცია გავაკეთეთ. მარილი არ დაგვავიწყოს. მარილი არა და სხვათა შორის ცოცხალი ნიორიც. ტემპერირებულ ნიორს და შემწარ ნიორს სხვა გემოაქვს და ცოცხალ ნიორს საერთოდ სხვა გემოაქვს. ნუ ორი ძალიან ცოცხალი და ის ცოტა ძალიან საინტერესო კომბინაციები იკრება ერთმანეთში. соусისთვის ჩვენ გვჭირდება მარილი. მოდი ის დავაყაროთ. სუნელი გავუკეთოთ. ბარბეკიუ. ეს გავუკეთოთ. ტეხასური გავუკეთოთ. ზეთი. რომელიც უკვე ვახსენე. მიდი აბა, მარილი ჩვენ არ დაგვიკლია ჯერ. აბა, მოუხდება ამას. მოუხდება არა და დააკოდება. იმიტომ რომ ბევრ საინტერესო რაღაცა შეიცავს, ცალკე შევჭამე მე ეგ და აუ ეგეთი ის როგორ მიყვარს. რასაც ახლა ვაკეთებთ. ეს კვამლის არომატით. სამწვარი არომატით. აუ თან ხო ეს უნდა გააკეთოთ უეჭველი. ცოცხალი ნატურალური ბოსტნეულისგან გაკეთებული საოცარი соуსი. ესე იგი მანდ გავახსენოთ რეები არის, პომიდორი არის დამწვარი, ასე ვთქვათ, კანდამწვარი, ბულგარული არის წითელი კანდამწვარი, წიწაკაც დამწვარი, ხახვი ცოცხლად აქვს, ქინძი ცოცხლად აქვს, ცოტა ზეთი, მარილი. აღარ გვინდა ხორცი. ხორცი აღარ გვინდა, მაგრამ ის მარილი დაამატე კიდე. ისე ხო? დააყარე. მიდი. მოდი კამის ბოლქვი კიდე უქენი ხო დამამატეთ, მაგრამ კიდე ცოტაც დაამატე. აჰა. მიდი. ეს ახლო კადრიდან უბრალოდ ბიჭებო გთხოვთ. ბავშვებს დედის ძე როგორც უყვარს. ისე შეუყვარდება ადამიანებს. დედის ძესავით. თან დედის ძესავით ერგება რაც თავარია. მართლა საოცრებაა. ვალა. ავთომ, გეხოცები ლუპარკის კარად გადავისვათ კიდე. ზემოთ რო აი ბოლომდე. აუ რაღაც საოცრება და ერთი დახურება მეგობრებო. ერთი დაფარება თავზე გრილის და ჩვენი საოცარი უზეური ნაწილი მზად არის მეგობრებო, მზად. ავთო გავიდა უკვე 10 წუთი, წვენი უნდა გადავღვაროთ. თხლად ხახვი. ღვინის ძმარი, სხვათა შორის ქართული ღვინის ძმარი ძალიან უხდება. აგერ ქინძი, ნიორი, ხმელი დაფქული ქინძი. გამოვიყენოთ კიდე ძალიან მომეწონა ეს ტეხასური სტეიქჰაუსის მარილი და ამასაც ცოტა მოვაყრი. წიწაკას აღარ ვაყრი და ნახევარ ლიმონის წვენი ჩავასხათ და ცოტა შეგვიძლია ცედრა კი. ცედრა აუცი. მიდი. ლიმონის წვენს შეგვიძლია ძმარი გამოვიყენოთ, მაგრამ ლიმონი გვაქვს და ლიმონს ვასხამთ.
პატარა კბილი ნიორი. ლიმონის ცედრა. ლიმონის ცედრა, ექქინძი და ამოურიავთო და ქინძი აბა უყურე. ძალიან ფრეში. კი, და სულ დაუშვი. ეს ფაქტიურად კი არა, მზად არის, ფანტასტიკურად გამოიყურება, ავთო. ჩვენი კარტოფილები მზად არის და ბალე, ეხლა დავიწყოთ აწყობა. ხო, რა. ამას ამოურევ და დავიწყოთ აწყობა. კი ბატონო. აბა რა. აურიე კარგად ეგ. სოუსში ცოტა ლიმონი ჩავამატებ, რომ ციფრე შემისცეს. ავაწყოთ ახლა დიდებულად ეგ. საოცრება ავაწყოთ. რა კაი ნაკრებია ეს? აჰა. კარტოფილები ჯერ ოდნავ მოდი, იცი რა, გადმოდიე და კარტოფილებს მე გადმოვალაგებ. მე ამასობაში ლოჯის თუჯის ჭურჭელში გადავიტან ამ соуს. კი ბატონო. ეს მარტო მოსახარში შესაწვავი ჭურჭელი არ არის. კი ბატონო. გამოსაყენებელი ჭურჭელიც არის, ხო? სერვირებად ძალიან ჩვეულებრივად შეიძლება მოხდეს სუფრაზე. აუ რა ფერებია, მიშა. კარგია, მოგწონს. მიხარი. აჰა. უფ. არა, ეხლა უნდა ვთქვა, რომ ისე მოვიდა. და ძალიან ვაფასებ ეგეთ მოსვლას, რომ ჭურჭელიც რომ მოიტანა. მიყვარხარ. უყვარს თავისი პროფესიას და მეს უყვარვა, რომ ესე იზრუნა. ეგრე არის, იმიტომ რომ ავთო გამორჩეული ძმაკაცები ბევრი მყავს, მაგრამ გამორჩეული შეფი არის, იმიტომ რომ გამორჩეული ადამიანი. შევძმაკაცი. კარგი. აუ რა კაი რამე მოიცა შევხედე, ჯერ დავატრია. ძალიან ლამაზი. კაი, რა დავჭრა? კარტოშკა. არა, ხორცი დაჭერი, მოდი შენ. შუაში ხორცი გაუშვათ, აქ გვაქვს სალათი, მე კარტოფილებს დავჭერ. შეიძლება გადაიტანო ეს? მიდი. დედა წვენი გაზდის, აი საოცრად, ხო? ფანტასტიკურია. საოცრება, ბიჭო. აუ რა სუნი აქვს. რა გემრიელად მომზადდა ეს. ცოტა ამაში ჩაურევთ. შეგიძლიათ თქვენ არ ჩაურიოთ, უბრალოდ ჩვენ გირჩევთ, რომ ჩაურიოთ. ცოტა დიჟონის დოგვი შეგიძლიათ, ლიმონის წვენი. ის გასორებულია სასერვირეთ. ისედაც მაგარია. მე ვერ ვიცი. ცოტა დიჟონის დოგვს მიცემ ამას. თუ მარცვლოვანი გექნებათ, თლად უკეთესი. როგორია? მაგარია. აუ მართლა საოცრება. დიდებული. ეს რო აბარა. ცირა მთლიანი კარტოფილებიც მოუხდება, ჩვენ უბრალოდ მოგვიდა რაღაც დიჟონის დოგვით თორემ. შეგიძლიათ ეს კარტოფილები ვეჯებადაც ჩვეულებრივად გამოიყენოთ. იმიტომ რომ ეს ღორის უმზეური ნაწილი ამ გრილში შემწვარი იმდენად მაგარია, რომ კარტოფილი უკვე მეორე ხარისხოვანი, უბრალოდ გვინდოდა, რომ რაღაცა გარნირი მიგვეყოლებინა და სიფრეშისთვის კიდე სალათი გავუკეთებინა. ძალიან ლამაზი გამოდიდა, გემოზე აღარ ვლაპარაკობ. არაფერს. ძალიან. ეს იცი რა, რისი გამოხატულება ავთო, იმდენად მიყვარხარ შენ. ვიცი. იმიტომ გამოვიდა ყველაფერი ლამაზად. ნანატრი და დიადი დროც მოვიდა. შედევრიალური შედევრი. გავსინჯო? როგორ მენანება ცოტა და გავსინჯო? მე არ მიყვარს ისეთ საჭმელები, რომლებიც დასანანია, ამიტომ გავსინჯოთ. თან როგორ გავსინჯოთ, იცი, არ გვინდა ეს რაღაც დანები და ჩანგლებით. მოდი პირდაპირ ჯიგრუა გავსინჯოთ. მომაპრად.
ადამიანმა თავის გაკეთებული არ უნდა აქვს, მაგრამ მოდა აუ ხო არ გადაო რა უნდა მოყვე? მოამზადეთ ეს რეცეპტი. აუცილებლად. მოიცა კარტოფილიც ესეც. აუ ეს соуსი ხორცს დააბკა. ის ცხიმი რაც აქვს, საერთოდ გაანივა, საერთოდ არ გაწუხებს ის ცხიმი. მართლა დიდი ზრდესავით იჭრება, ილევა. როგორც ხარ. გრილის მუღამის კი არ არის მარტო ხორცი დავყარე და ზოლები გაიკეთა და შევჭიდა არომატი. პურიც შეიძლება გამოწვეს აქ, მოიხარშოს, არ ვიცი, შეიძლება соуსი გაკეთდეს, соуსი გაკეთდეს კი და თავისთავად. გრილში შეგიძლიათ შეიძინოთ. მიშა, ეგ შენ თქვი უკვე რომ რა უნდა ქნან, რომ ესეთი გემრიელობები კიდე დავახვედროთ მაყურებლებს და მოუმზადოთ. უნდა გამოიწერონ აუცილებლად ეს არხი. დავასაპორტოთ მეგობრებო ის ადამიანები, ვინებიც შრომობენ და ნამდვილად კარგ საქმეს აკეთებენ. აბა დროებით.